Ara, ara, ara. Oh, ağır mıydı? Ağır mıydı buluk adı? Borcu mu aydat? Borcu mu? Ek borcu mu yara bido? IGMW rokuyan. Eğer da ihtom etko okrebo marto magayr olsam. Tatum da biciret. Ekhla ve gama tabi suplet. Bilmoksa tabi suplet kwen. Kim kumar akar? Tamar tadam sabi organu ve bistanam şomeli. Bin gitrasom ara var. Dats hoveri bizim hevar zemeti. Asırt kvatrom tsikhe tsikhe gavataro unda. Milyon atas utasi. Milyon atas evsasi. Milyon atas fidasi. Aa, esraris. Esraris. Ես չեմի արալիս խույսիա, արալիս ես չեմի խույսիա, խույսիա. Մատոր, Մատոր. Համովի դա կատոպի, համոկար ես ասա, կատոպի, համովետիտ կատոկեմից, համովետիտ, խելա էրսած, համովետիտ կատոկեմից, համոկար ես ասվալցից, համոկար ես խելա մերսած. Մի Ravukotrum dres ver edavam ziyo. Vat habit bu ismi de verdi. Abakvalet zina da içer sargo. Sav sem tvarestan takav şide bit. Ima tap siki urmaşdi lobam da koşmar ulmas izmrebma. Vosakhle obats mouts odebt. Ima tom siki atrebs. Da psiko analitikosebs. Lata tavidan avitsi ut savalalo shedegebi. Patienti movida. Romeli. Na vici Romeli, hoitsi me magat vetet movida. Che movides? Be Hippokrates pitsi mavs viceul. Davant qo qela ertia chenqvis. Dasrovi tu utsrovi. Teri tu moqvare. Igmeli tu tneteli. Vereli tu pakeli. Ertad eto, che moqmeto, tsvilis khalako. Obzadi, babzadi. Bu nervi ulo. Che kho vitsov ertvare. Sarkineli sizmarine sizmra. Araperia. Şuna kamisatüs var trol. Kheni sizrevi. Tavuvas soru. Tavuvas soru. Tavuvas soru da sozugadu obi satüs misagabi kavkhadu. Tazgardi. Da kvelaferi tanvi devulat boğevit. Sizmu edan zevi dekida kurs pari gevdi. Ugaçavad. E sizmarşi gotu. Sizmarşi. Tarçi amas boğobi satüs. Kanakdet. Tiyah. Tid moedanze videki. Ta pulebs vari gebdi. Vari gebdi da vari gebdi. Khalkhi matulovda da matulovda. Khelshi aktsievis paketis mechira. Vigatsvas gadavetsi. Sakhi agar makhsobs. Amaze moidardet. Devades izrevshi vinmes ubovit. Kanakzet. Sakhkari upatrono bavsa sakhs gadavetsi. Mere berat aguipretse. Mere uka gamuviketsi. Orbi var, delit verim konda. Audi var, sakçı da ilk uçan ve bir damkutunen. Sul ayrıya çakli, pul izlemna da bitre. Kola feri gada bat diyale, kapı ki ver bir pove. Ki ver bir çabı kavi feri da, ver bu kov. Ama böyle bulu var mı ki ver bir. Asmardı, kim güneşi akal tuvalet ve lo devin. Kuli da alakit da kolaferi kargat dikreba. Şey zileba, hval movidi. Hma, Grinti, aktirilis adgili arar. İse biz siz marim nah. İse ki, aministiye gamot xat da, miv divar ciheşi, şev divar da, ara vinarm xdeba. Цариели дереп неби, цариели сак неби, ужас. Тихе патим репис гареше. Тквен дерски цармо гидгениат, эсра сашине леба, не тихи гареше. Вы даже не представляете. Так не представляю. Халат он Елена. Да и сети рагацеби представляю, но тквен не представляете. O dediko, çem o dediko. Aslı, yeperi, tavuk abi. Uy, mehim ki de gari şeyde. Kva, kva, kuda ki kaka. Gamiş bit heli, çem piton gaval. Kuentan artki mi uydu di?
მაგრამ ალტერნატივა არ მქონდა. საქმეზე თუ შეიძლება. თუ ხერ ძმარი ვნახე. მეტავ ბაბუ რა. ო, ვენ ჩემი ბაბუ არა ხარ. ჩემი ბაბუ არა ჩვეულებრივი კაცი იყო სხვადასწორი. ურომე გნებავთ, ძალეთ. თორე ჩელს მოწინევასაც აქვს საზღვარი. სხვადასწორი ძმარჩი რომ ვნახე იმ საქართველოს საზღვრები არ მქონდა. ისეთი გადიდებული იყო, დაწყნარებული, განათებული. ხალხი ბედნიერი იყო, ყველაფერი კარგად იყო. უცებ ცხრათავიანი ვეშაპი მიახლოვდება. ამოვიღე ხმალი, თავები საცითაო დავაყრევინე. დაყრევინებული თავების ადგილზე ხმარის დიდი ღრმული, არა? და იქ სწორედ აი ამ ღრმულიდან ამოდის დიდი მიკროფონი. მოულოდნელობისაგან ჩავახველე და ისეთი ხმა გამოსცა, რომ მთელი ქვეყანა მიძინებული ფეხზე დადგა. მედახიან დიდი თქვი რამე ილაპარაკე, დადგინდა რამდენი დგინდა, ოღონ ქართულად ილაპარაკეო. მე ხმალს ვერ ვიღებ, არ ვიცი რაზე ვილაპარაკო. სადავ არაფერი მაქვს და კრინსაც ვერ ვძრავ. ასეთი არაფერი სველია. ფსიქოთერაპიის პრაქტიკაში ასეთი შემთხვევა ჯერ არ ყოფილა. იქნებ სხვა პროფილის ექიმს მიმართოთ. მაგალითად, ურინოთერაპიული მკურნალობა ძალზე კარგ შედეგებს იძლევა. ანდა სახალხო მედიცინა, ჩვენი ძირძველი დარგი. ხალოდონ ლუიზა, რას ნიშნავს სიზმარში? მიკროფონი. ხომ არ გახსოვთ? მიკროფონი თუ ქალმა ნახოს, ნიშნავს გაუთხოვრად დარჩენას. თუ კაცმა ნახოი, ავიენების გამო შარში გაეხვეს. მე ესეც ვიცოდი, თქვენგან მე არ მოველოდი. მოგზანდით კოლეგავ. ეს ის მრება ვითომ ექიმი ვარ. ოპერაციას ვაკეთებ, კუჭის რეზექციას, გავჭერი ამოვყარე ნაწლავები, კუჭი, ღვიძლი, ელენთა, გლანდები, უნდა ჩავაბრუნო უკან ყველაფერი და ვეღარ ვაბრუნებ. ავატყუფი მეუბნება, რა შვები კაცო, მე პასუხობ, რა შვები, აბა მე ვიცი ეხლა რა შვები. ისეთ რაღაცეები ხდება შენ სტაში რომ მსგავსი არაფერი მინახავს. მართალია არ ჩამიხედავს არასოდეს, მაგრამ მოიცა, ექიმი არა ხარ, მეკითხება ავატყუფი, გონი არა, მე პასუხობ, აბა ვინა ხარ, გონი უფროსი ვარ რაღაცის და რისი არ ვიცი. სულეს იყო? არა, მეგონა სულიდალია უბედურმა. მოტირვაც ვერ მოვასარი, არ გაახილა თვალი? არაფერია, ეს მხოლოდ სიზმარია. თქვენ კიდევ ბევრ ოპერაციას გააკეთებთ. თავარი შედეგი კი არ არის, თავარი პროცესია, სწავლის პროცესი. გუშინ უცნაური სიზმარი ნახე. დადეთ? მე საშუალება მქონდა ფიზე აღმებეჭდა ჩემი სიზმარი. ადეკი, ადეკი, გაახილე თვალი, სად მიდიხარ? ადეკი, ადეკი, რო გეუბნები, გაახილე თვალი. ადეკი, ადეკი, გაახილე თვალი, სად მიდიხარ? რა მიქენი ეს? არ გაგიშვებ, თუ არა და მეც თან წამოგყვები. შესობაში დაგძალეთ? ასე კონდა დაბარებული. გავაგდით. თქვენ ახლა როგორც არასოდეს ისე სჭირდებით სამშობლოს. ძალზე დავწაგული. პირველი მამულიშვილი იყო. დააჯილდოვოთ რაიმე საბრძოლო ორდენით სიკვდილის შემდეგ. ასეა, სიცოცხლეში არ ვიცით ადამიანების დაფასება. გუშინ სიზმარში ვიღაც პაგონებიანი კაცი ვნახე. აი ესა. თუ ეს მაქვს, ისევ სიზმარჩი ხომ არ აქვს? აი ეხლა კი ნამდვილად დაგიჭერთ. ამას აქ რა უნდოდა? რა უნდოდა ამას აქ? თქვენ თავად რა გნებავთ აქ? მე თქვენ არ გიცნობთ. ვერ მიცალი. მამუკას მეძახიან.
მე საშინელი სიზმარი ვნახე, მაგრამ პრინციპულად არ ვაპირებ თქვენთვის მოყოლას და მით უმეტეს ყურნალობას მოგიერთები. არიან ჩვენს ქალაქში სხვა ფსიქოანალიტიკოსები. ფსიქიატრიის დიდი სკოლა გვაქვს ჩვენ. ეს იმათ გონიათ, რომ თქვენს გარდა სხვა ექიმი აქ არ არის. და საერთოდ მე თვითონაც შესანიშნავად გაუკეთებ ჩემ თავს ანალიზს. ეს მოგზავნილი ხო არ არის? უხელი სიზმარი ვნახე. უფრის თავიჯეკ. თამა დავიყავ. როგორც ყოველთვის სიტუაციას ავფლობდი. ყველა ბოლომდე დავალევინე. სულ ეგრე მტერი ვაძახებინე. უცბათა თვალი შევასწარ. ერთი კაცი ღვინო იპარავდა. არ დავაყოვნე. ავდექი და მივდივარ. ახლო და მინდა რა რო დავინახო. ერთი ვინა ბრძანდება. იპარამ შეოხერო ძირაღათა ეღური. მდრა პლანებში მუშაობით ოფლი გაქსულია თუ რამეთქი. ბოლოს როგორც იქნა გაუსწორდი და თვალში გაუყარე. ეგეთი ვინმე აღმოჩნდა? მთელ ქვეყანაი რაც არ ეპატიება, რა ვქნა ამ ერთ კაცს უნდა ვაპატიოთ. ო, ამაი სიზმარი და სინამდვილე ერთმანეთშია ქარეული. ბორჯომი ხო არ გინდა? გავიგე, ლაითი იყარებიაო. წუხელი საშინელი სიზმარი ვნახე. დიდ მოედანზე ვიღაც კაცი ფულს არიგებდა. ბევრი ხალხი ესეოდა. ვიფიქრე სადაც ჩემი ერი, მეც იქამეთქი. მივედი და მეც მომც აქციების პაკეტი. სახლში მივედი და აქციების პაკეტი, პარტბილეთი აღმოჩნდა. ჩემი არ არის. სულიცი კი არაფერი არავის არ შერჩენია. მაჩვენე, ჩემი ხომ არ არის? ეჰ, არა. აფსურს. დაუბრუნეთ ვინც დაკარგა იმას. ისეთ მე თქვენ არც კი შეგაწუხებით, მაგრამ არც უნდა შეგეწუხებინა. ისეთ მთელი ღამე ფილმის გადაღება მე სიზმრებოდა. გადასაღებ მოედანზე ვიყავი და ვიძახე მოტორ. ხუთი ენის სწავლასა ქართული გესწავლა არ აჯობდა? მოტორ ქართულად ძრავა იქვია. ასეთ პირობებში მე არ შემიძლია სიზმრის გაგრძელება. თუ შეიძლება ცალკე დაგელაპარაკები. დიდი სიამოვნებით. მე ყოველთვის მომხრე ვარ და ვიქრები კონსტრუქციული დიალოგის. ნახვანდის კარგად ბრძანდებოდეს. ბონჯუ. რავას თქვენ არ ვეცნობი. ახალი ხარ? აბა, რა სიახლით გაახალისებ ჩვენს მოძველებულ სიზმრებს? მთელი ღამე ასფალტს ვაგებდი. ყველაფერი კარგად იყო. ასევე მინდა გითხრათ, არაჩვეულებრივი ხარისხის ასფალტი აღმოჩნდა. კადოკიც დიდებულად მუშაობდა, მაგრამ დავაგებდი, უკან მოვიხედავდი და ისევ აპრილი იყო. არაფერია, ეს მხოლოდ სიზმარია. და თუ სიზმარი არის ყოველი, მაშინ რატომ დგას დღეს ცხეთის ჯვარი? რატომ დგას მაშინ ცხეთი ცხოველი? შენ ბრუტუს, შენ სიზმარი ნახე? თქვენ? არა, მე ხო არ გძინავს ხოლმე. არც მე. ასეც ვიცოდი. არა გძინა, მაგრამ აი, იმდენი შეგეთხარი. შეიძლება დავზანდეთ, სამუშაო საათები დამთავრებულია. მათი სიზმრები უღრან დღეს მაგონებს. გაუვალ დღეს, ჯუნგლებს. სადაც ყოველი ფეხის ნაბიჯი ფიფათი და საშუება მოსალოდნელი. ჩემი ვალია, შევიდი ამ უღრან დღეში. მოუძებნოთ თითოეული მათგანი და მშვიდობიანად გამოვიყვანოთ. ზოგი შედარებით იოლად პოულობს ტყიდან გამოსასვლელ ბილიკს. ზოგი კი ისე ღრმად არის შესული, რომ მის გამოსაყვანად შეიძლება თვეები და ზოგჯერ წლებიც კი დამჭირდეს. ვაიმე, თქვენც არ დაიკარგოთ იმათ ძებნაში. მე არ დაიკარგები. ამის სრულ გარანტიას ვიძლევი. ყოველ ტყიდან გამოსასვლელ ბილიკს ვიპოვე. და თუ ბილიკი ვერ ვიპოვე, თავად გავყალავ გზას და სინათლის ხილს გავუყვები. მელი ახლა ვიმეს გაუზიარო ჩემი შინაგანი მდგომარეობა და განწყობილება. მელია ვინმ გაიგოს, მხოლოდ ღამემ, უძილობის დროს სარკმელში მოგამკამემ. იცის ჩემი საიდუმლო, ყველა იცის თეთრმა ღამემ. იცის როგორ დავრჩი ობლად, როგორ ვევლე და მეწამე. ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე, მე და ღამე, მე და ღამე.